Au găsit tehnologie biscolă țar fogitgent. Es aris CST. Windows Service Control Panel. Amisatvis ჩვენ უნდა გამოვიძახოთ Control Panel, რომელიც არის სამუშაო მაგიდაზე. Თუ ის არ არის სამუშაო მაგიდაზე, ჩვენ შეგვიძლია გამოვაჩინოთ მარჯვენა ღილაკზე Personalize. Შემდეგ შეგვიძლია ავირჩიოთ Change Desktop Icons. Და აი აქ ავირჩიოთ Control Panel. დავაჭიროთ OK-ს. Da, samușa magidaze gamuchteba control paneli. Tumca am sakits chven kidev shevekhebit. Shedvart control panelshi da gvdeba svadasva uamravi ase vtkat bzanebebi. Chven gvaq large icons, gvaq small icons da aseve gvaq category. Ak aris daqopili svadasva kategoriebi da tkven shegiliat gamoiqenot is arichiot da imushaot isetchi konkretulshi romelis tkven gindat. Tumca ჩვენ მოდით ზოგადად გავხსნათ ყველა large icons და მივყვეთ იმის მიხედვით თუ რაც გვაქვს გასავლელი. Პირველი გახლავთ date and time. Date and time-ის გამოსვლის დროს გამოდის პანჯარა, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ, შეცვალოთ დრო. Მაგალითად change date and time. Თუ ეს დრო სწორია, შესაბამისად შეგიძლიათ დატოვოთ, თუ არა და შეგიძლიათ ის გაასწოროთ. Ასევე უნდა გაასწოროთ კალენდარი და ის უკვე ავტომატურად ასე იქნება სწორე მას შემდეგ რაც ერთხელ გაასწორებს. Ну იმ შემთხვევაში თუ არეულია, თუმცა როგორც წესი არის სწორი. Და ასევე არის change time zone, სადაც თქვენ უნდა არჩიოთ თუ რომელი time zone-ში ხართ, ანუ საუბარია Greenwich-ის მედრიანის მიხედვით პლუს და მინუს რომელ ზონებში იმყოფებით. Რაც შეეხება შემდეგ ბრძანებას, ეს გახლავთ device manager-ი. Device manager-ში თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ყველა იმ მოწყობილობების შესახებ ინფორმაცია, რომელიც არის თქვენს კომპიუტერთან დაინსტალირებული ან შეერთებული. Მაგრამ იმ ტიპის შემთხვევებში, როდესაც რომელიც აქ არის წარმოდგენილი, თუ თქვენ გაქვთ მაგალითად რაიმე კითხვის ნიშანი ან ძახილის ნიშანი, ეს ნიშნავს, რომ კონკრეტული ანუ hardware-ი არ მუშაობს ან არ არის კარგად ინსტალირებული. Და დასჭირდება მას ან update-ი ან upgrade-ი. Რაც შეეხება შემდეგ ფუნქციას, ეს გახლავთ ფუნქცია უკვე device and printers, devices and printers, სადაც თქვენ შედიხართ და შეგიძლიათ ნახოთ თუ კონკრეტულად რა გარე მოწყობილობები არიან დაინსტალირებულები. ასევე შეგიძლიათ ნახოთ რომ რომელიმე პრინტერი დავუშვათ, რომელია შეერთებული ან დაამატოთ ახალი პრინტერი add printer ან add device ღილაკებიდან. Შემდეგი ბრძანება გახლავთ display. Display-ის არჩევისას გამოდის პანჯარა, სადაც თქვენ უნდა აერჩიოთ თუ რა ზომის იყოს სხვადასხვა панჯრები და ასე შემდეგ თვითონ აიტემები ანუ ან აიკონები ან სხვადასხვა ნაწილები Windows-ის. Ну შეგიძლიათ დააყენოთ default პროცენტი. Ასევე შეგიძლიათ მისცეთ აირჩიოთ ბრძანება adjust results. Adjust results-ის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ რომ resolution-ი, სადაც მაგალითად შეგიძლიათ შეარჩიოთ რომელიმე კონკრეტული თქვენთვის სასურველი დიაპაზონი წერტილების გაფართოება ჰორიზონტალში და ვერტიკალში. ასევე შეგიძლიათ ნახოთ change display settings მაგალითად, სადაც თქვენ შეგიძლიათ სორი და სკენი თქვი detect გამბზანება გამოიყენოთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ის თავად შეარჩევს თქვენთვის სასურველ და ნორმალურ ზომას. შემდეგი საკითხი გახლავთ უკვე folder option-ი, რომელიც ჩვენ უკვე მიმოვიხილეთ და განვიხილეთ, გახლავთ view ბზანება და search ბზანება შეგნით, ხო? Amis garda minda akve avgnishno rom zogadat search-is dros shegizliat gamoiqenat kitkhvis nishanim erti simbolosatvis da varsklavi mravali simbolosatvis magalitat rodesats tken gindat mozebnot sitqa CST tu datsert magalitat C da varsklavs mag shemtkhovishi moizebneba qela daushot C-ze daqebuli sitqa magram tu datsert C kitkhvis nishani da T moizebneba kholot iseti romelis aris kholot aris anu C-ze იწება
ert simbolo sheitsavs shemdeg da tizem tavrdeba. Aseve tsertilis gamoqeneba gulisqobs rom ga failis satavri ak tavrdeba da shemdeg unda miatsarot gapartoveba, magalitad docx. Eha rat shekheba shemdeg bzanebas, shemdegi bzaneba gakhlavt languages. Nu dit nahot, prostat jerjerobit internet options. Internet options și ce înșegulie adaptorat web gordis mi s-a marti, romelic neba, e greț o dublu home page, anunțat internet explorer, am șem tot și ca ix neba, pirda pricai tu teba, es congratului web gordi, da, acum mi-a dat gitra tra mesaj, dilit rila, ki romelic, tu ai da maxorul parole bi an temporary file bi an cookies bi an site bi sa e ce di hart, automaturat ișleba, tu ai da dilit browsing history on exit is nishnavs rom qoveli tsashlis dros avtomaturat tsaishalos kholme gamosli avtomaturat gamosli dros tsaishalos kholme rat shekheba shemdeg brzanebas es brzaneba gakhlavt language language-is archevis dros ukve tken khedavt rom shesadzlebelia svadsva enebis klaviaturisatvis enebis daqeneba rom gadertveli tveli tsai ak aris gantavsebuli magalitad add language da shegulia davaqenot romelime ena Avricept, ჩვენთვის ასურველ ენას ჩამოთვლილთაგან და არჩევანის გაკეთებისას უბრალოდ დავაჭიროთ უნდა add კლავიშს და დაყენდება ეს ენა. Მე არ დავაყენებ, რადგან არ მჭირდება არც ერთი დამატებითი ენა. Რაც შეეხება შემდეგს, ეს უკვე გახლავთ ბრძანება Mouse. Mouse-ის შემთხვევა ძალიან საინტერესოა. თქვენ შეგიძლიათ მარჯვენა და მარცხენა კლიკს გაუცვალოთ ადგილები. ორი დაკლიკების სიჩქარე გაზარდოთ. Pointer-ის შემთხვევაში შეცვალოთ pointer-ის ვიზუალი, მაგალითად სტანდარტული pointer-ის დროს შეგიძლიათ გამოიყენოთ დაუშვათ სხვა ტიპის pointer-ი, მაგალითად აი ასეთი, მისცეთ open, მისცეთ apply და როგორც ხედავთ, ჩემი mouse-ი გახდა სრულიად სხვა ფორმის. Მაგრამ რასაკვირველია, სასურველია use default-ი და კვლავ საწყის პარამეტრებს დაუბრუნდეს. Რაც შეეხება pointer options, აქ არის თუ Tito gamuzrava, zic, da, ho, tito santimetri, am denat imuzrava, sau nu, ce-l beci kara imuzrava, stura ce-l be nela imuzrava, ali sa se bzane beromulic, automatul atagada ca mausi, ca acti urebul relaxe, eseti ram, ca hlaut, magalite tu, file unde ți au șalot, da, ușat, trendam, da, ușat, bit. Tilit, taina hautrom, panjara, pa mausi, automatul atai akedan, gantausta, pirdapir, I am natsel, es nishnaustrom, aris automatically move pointers to the default button in a dialog box. Mamas pe gauti, șau, șem de garis, ta titan traili, romelit nishnaustrom, ai ese quali da autovos mas, hide pointer when I typing, the show location of pointer when I press the control key. Es kinishnavs rom rodisats controls vaatsobi da akhlobit am stilze mianishnavs tkveni mausis pointeris adgile. Vili shemtkhovashi nishnavs rom tito gadatrialebaze ramdeni e screeni gadaatrialos, kholo horizontalis shemtkhovashi ts ramdenat charakteri gaatsios an gamotsios. Amiti kvav okay-s davatsobi da daubrundebi control panels. Shemdegi bzaneba ki gakhlavt personalize. Personalization-shi ni uprostorat personalization-shi shevdivart, magalitad virchevt chventvis sasrul temas, temebi shegiliat tu gaqvt shemotsemuli aichiot an akedan shearchiot romelime tema, magalitad Windows, Earth, Flowers, etc. On daushit tu avigebt Earth. Es tema dadgeba თქვენი კონკრეტული კომპიუტერისათვის, თუმცა შესაძლებელია ასევე შეარჩიოთ სხვადასხვა კონტრასტები, აუშვით ესეთი. Ნა შეარჩიოთ ესეთი. Ან შეარჩიოთ ისევის, რაც იყო ჩემს მიერ თავიდანვე შერჩეული. დიახ. Ასევე აქვე მინდა აღნიშნო სწორედ აქ არის ის ადგილი, სადაც თქვენ გაქვთ change desktop icons, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ desktop icon-ი, ეს არის კომპიუტერი, მაგალითად recycle bin-ი,
user file-ი და control panel-ი. Ეს ღილაკები არ ჩანს ამ desktop-ზე და შეგიძლია გამოაჩინოთ. Მაგალითად, my computer შეგიძლია შეუცვალოთ icon-ი, change icon-ი. Აირჩიოთ აი ესეთი ფორმა, შემდეგ დააწვეთ okay-ს, შემდეგ apply და ნახავთ, რომ ეს desktop-ის დამზახების შემთხვევაში დაინახავთ, რომ my computer ზუსტად გაუხდა ესეთი ღილაკი. თუმცა შეგიძლიათ დააჭიროთ reset defaults და ის გაქრება და დაუბრუნდება საწყის პარამეტრს. Apply და მოდით გავაგრძელოთ. ხა რაც შეიძლება შემდეგ ეს არის change mouse pointer-ი, ეს ჩვენ უკვე ვიცით. შემდეგი გახლავთ background-ი. Desktop background-ის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ჩართოთ რამდენიმე background-ი ერთდროულად და ისინი პერიოდულობით ერთმანეთს 30 წუთის ინტერვალით შეიცვლებიან ხოლმე change picture every მაგალითად 30 წუთი და შეგიძლიათ აიციოთ shuffle, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვადასხვა თანმიმდევრობით შეიცვლება ეს სურათები. ასევე შეგიძლიათ რასაკვირველია მონიშნოთ რაიმე კონკრეტული სურათი და ის დააყენოთ როგორც სურათი. შემდეგ დაუბრუნდეთ საკითხს და ნახოთ რა არის აქ. შემდეგი ბრძანება გახლავთ, ბრძანება power option. Power option-ის შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ choose when to turn off the display. Choose turn off the display after 5 minutes, მაგალითად ეს ერთი საკითხი და ასევე შეგიძლიათ მისცეთ ჩვენ choose what the power option. როდესაც power option-ს აწובה რა გააკეთოს, ანუ ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ shutdown-ი გააკეთოს, გადაიყვანოს hibernate-ზე თუ გააკეთოს do nothing-ი. Hibernate-ზე გადაყვანის შემთხვევა კი გულისხმობს იმას, რომ თქვენი ოპერაციული სისტემა გადაიყვანოს გაყინულ მდგომარეობაში, ოღონდ ისე რომ მთლიანად გააჩეროს მუშაობა, მაგრამ აღადგინოს ზუსტად იგივე პროცესიდან. Show in power menu, შეგიძლიათ hibernate-ი დაამატოთ power menu-ებს. Ну, back-ი. That's back-ი. Да შემდეგი ბრძანება გახლავთ უკვე. Task-ბარი ჩვენ უკვე გავლილი გვაქვს სისტემი. სისტემის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ინფორმაცია იმის შესახებ თუ თქვენ ოპერაციულ სისტემას, ანუ რომელ კომპიუტერშია დაინსტალირებული და რა პარამეტრები აქვს მას, ეს არის და ასევე შესაძლებელია user account-ის გამოყენება, სადაც თქვენ შეგიძლიათ შექმნათ დავუშვათ ახალი user-ი, მაგალითად change your account name, change your account type, make changes to my account in PC settings or un manage another account. Მაგალითად manage another account-ში თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ add a new user in PC და გამოდის ახალი პანჯარა, სადაც შეგიძლიათ დააკეთოთ შექმნათ ახალი user-ი. მაგალითად add user დააჭიროთ და არ ყოთ ამ user-ს თავისი სახელი, რაღაცა მაგალითად ეს შეიძლება იყოს გიორგი დატუკიშვილი. ნამდვილად დააყენოთ პაროლი და ასე შემდეგ. შემდეგ მისცეთ next-ით, ვარდა დამოტოვოთ მის garaშე, მისცეთ finish ღილაკი და ნახავთ უკვე რომ არის რამოდენიმე ახალი user-ი. ასე მაგალითად desktop-იდან ვაძლევთ დავუშვათ logs და ხედავთ წამით დაუბნევით sign out და დავინახავთ რომ გვაქვს 1, 2 და 3, ანუ საკმაოდ ბევრი რაოდენობის user-ები, ხო? ანუ მოდით კვლავ ისევ დაუბრუნდეთ ამ user-ს და შესაბამისად ჩიგნით ავირჩიოთ ბრძანება შემდეგი 1 წამით desktop-ი და ნუ ამით control panel-ის პრინციპში დასრულებულია. მოდით ნახოთ. დიახ. ვაგრძელებთ control panel-ს. Control panel-ში უნდა აღვხსნათ ეხა personalization-ის შემდეგი
funcție romosat cuia magalitat screen saver. Ida rari se ca screen saver. Screen saver i gahlat monitoriz dasone bis regimi romelit gulis hops imas rom rucet cu narehebit computers manunda outsileblat gadartos pixele bis hoadesco perepsi imitorom arga puștes ecrani. Și asta mi se tamisa tu sari saciro screen saver is erterti sahe obis cerceva magalitat ceileba esi hostundat 3D texti romosat cu rom previous dat obit daina haus rai gulis hova. Mozdravs magalitat texti, rats imas nishnevs rom ak perebi itsreba pikselebis da shesamamisat monitori ar puchdeba. Rats upro metad aktiuria tavad screen saveri, magalitat eseti, mit upro metad uketesia is ekranisatvis. Shesamamisat shegiliat gamoiqenot tkventvis sasrueli madgani. Settingebshi im shemtkhovashi tu mas gaachnia, magalitat 3D text settingebi gaachnia, shegiliat chauzero tkventvis sasrueli teksti, magalitat me miceria CS და შესაბამისად თქვენ გეკნებათ ანუ screen saver-ი რომელზეც არის მოთავსებული დაუშვათ ეს კონკრეტული ტექსტი. Შესაბამისად ანუ არის დრო იმისათვის რომ დააყენოთ ანუ რა დროში უნდა ჩაირთოს screen saver-ი და თუ გიყენიათ მაუსის უბრალოდ თუ გიყენიათ პაროლი შესაბამისად ანუ on resume display logs on screen-ი ნიშნავს რომ როდესაც მაუსის გამოძრავების შემდეგ გააღვიძებთ თქვენს კომპიუტერს ანუ screen saver-დან გამოხვალთ დააქვდეთ პაროლის შეყვანის ფანჯარა იმისათვის რომ თუ დავუშვათ თქვენ გახვედით კომპიუტერიდან სხვა არ ჩართოს თქვენი გარემო დავაწყობით ოკეი რილაქს და ეს ფუნქცია შესრულდება ეს არის CSD